სამხედრო სწავლება ღირსეული პარტნიორი 2018 ოფიციალურად გაიხსნა და 15 აგვისტომდე გაგრძელდება. მრავალ ეროვან სწავლებაში მონაწილეობას წელს სამხედროთა უპრეცედენტო რაოდენობა იღებს. წურთნაში 13 ქვეყნის 3000-ზე მეტი ჯარისკაცია ჩართული. ამერიკის და პარტნიორი ქვეყნების ერთობლივი სწავლება ვაზიანის პოლიგონსა და ნორიოს საწვრთნელ ბაზაზე გაიმართება. მრავალ ეროვანი სამხედრო სწავლების დევიზია ძალა პარტნიორობაშია. ღირსეული პარტნიორი საქართველოში წელს მეოთხე ტარდება. რა არის წლევანდელი სწავლების მიზანი და რა ტიპის წურთნებს თვალისწინებს ის ნახეთ სანდრო გამსახურდიას სიუჟეტში. გამარჯობა ბატონებო. ღირსეული პარტნიორი 2018 დღეს ოფიციალურად გაიხსნა. სამხედროებს პირველი ქვეყნის მთავარ სარდალმა მიმართა. მარგველაშვილის შემდეგ ტრიბუნასთან პრემიერ-მინისტრი ბახტაძე და პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე ავიდნენ. გამომსვლელებმა სწავლებაში მონაწილე ჯარისკაცებს მადლობა გადაუხადეს და ნატო საქართველოს ურთიერთობაზე ისაუბრეს. დღეს თქვენ გეხართ იმ ქვეყნის მიწაზე, რომლის 20% სრულიად უკანონოდ არის ოკუპირებული ჩვენი რუსი მეზობლის მიერ. მაგრამ თქვენ გეხართ იმ მიწაზე, რომელიც და იმ ჯარისკაცების გვერდით, რომლებიც ამ ტერიტორიას, ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას მშვიდობით აღიდგენენ და მშვიდობით დაიბრუნებენ. ეს საერთაშორისო სწავლება არც ერთი ქვეყნის წინააღმდეგ არ არის მიმართული. იგი მხოლოდ და მხოლოდ რეგიონალურ უსაფრთხოებას, მშვიდობისა და სტაბილურობის გამტკიცებას ემსახურება, რაც დაბრწმუნებული ვარ ყველა ერის ინტერესშია. ოკუპაციის მიუხედავად საქართველო ბოლო 10 წელიწადში კიდევ უფრო დემოკრატიული ინტერესშია. ოკუპაციის მიუხედავად საქართველოს ბოლო 10 წელიწადში კიდევ უფრო დემოკრატიული, ძლიერი და სტაბილური სახელმწიფო გახდა, რაც ჩვენი შეიარაღებული ძალების დამსახურებაცაა. ქართული ჯარი დგას ჩვენი თავისუფლებისა და რაზოზე და ჩვენი ხალხის სიყვარულითა და პატივისცემით სრულად დამსახურებულად სარგებლობს. საქართველოს მიმართ არსებული მნიშვნელოვანი მხარდაჭერის დემონსტრირება ასე აფასებენ მრავალეროვნული სამხედრო სწავლების მორიგ ეტაპს მინისტრთა კაბინეტის წევრები. თავდაცვის მინისტრმა ლევან იზორიამ კი ცნობებს საქართველოსა და ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნების ღირსეული პარტნიორობის სიმბოლო უწოდა. კიდევ ერთხელ დაფიქსირდა ის მზარდი მხარდაჭერა, რომელიც გვაქვს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორებისგან, ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნებისგან, რაც გამოიხატება პირველ რიგში მზარდი რაოდენობით სამხედრო მოსამსახურების მონაწილეობის თვალსაზრისით. ეს ცნები ემსახურება სტაბილურობას, ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებას, ქვეყნის მდგრადობის გაძლიერებას და ჩვენს თავსებადობას იმ სტანდარტებთან, რომელიც აქვს დაწესებული ჩვენ მთავარ სტრატეგიულ პარტნიორს და ასევე ნატოელ პარტნიორებს. 2018 წლის წვრთნები უპრეცედენტო დიდი მასშტაბისაა. მასში 13 ქვეყნის 3000-ზე მეტი სამხედრო მონაწილეობს. სწავლებაში 1300 მონაწილე ქართველი, 1070 ამერიკელი, 500 კი დანარჩენი 11 ქვეყნის სამხედროები არიან. წვრთნების მიზანი ამერიკის შეერთებულ შტატებსა და პარტნიორ ქვეყნებს შორის მზადყოფნის და თავსებადობის ამაღლება, ასევე სტაბილურობა თავდაცვის და შეტევით ოპერაციებში, უნარჩვევების გაუმჯობესება და შავი ზღვის აუზში უსაფრთხო გარემოს შექმნა. ამ წუთნით ჩვენ გსურს გავზარდოთ ჩვენი ძალების მზაობა და უკეთ მოამზადოთ ჩვენი ჯარისკაცები. ასევე ხელი შეუწყოთ სხვა ქვეყნების შეიარაღებულ ძალებთან ინტეგრაციას. საქართველო ამერიკის შეერთებული შტატების მნიშვნელოვანი პარტნიორია. გვინდა მხარი დაუჭიროთ მას. ეს წუთნები კი სწორედ ამის საშუალებას იძლევა. აღნიშნული სწავლება მეტად მნიშვნელოვანია, ვინაიდან ჩვენი შეიარაღებული ძალები მიიღებს საკმაოდ დიდ გამოცდილებას. ასევე აღნიშნული სწავლება მეტად მნიშვნელოვანია თავისი მასშტაბებით. ქართულ ძალებს ასევე ეძლევა საშუალება, რომ გაუზიაროს გამოცდილება პარტნიორ ქვეყნების ქვედანაყოფებს. ღირსეული პარტნიორი 2018 წელს საქართველოში მეოთხე ტარდება. მრავალეროვნული სწავლება ვაზიანის აეროდრომზე, ვაზიანის პოლიგონსა და ნორიოს საველე ბანაკში ჩატარდება. წვრთნები 15 აგვისტოს დასრულდება.